1934-ამდე არასამთავრობო და მედია ორგანიზაციამ 1500 ფიზიკური პირი ხელისუფლებისგან მოითხოვს გარკვეული ცვლილებები შევიდეს კანონმდებლობაში, რომელიც არჩევნებს ეხება. არასამთავრობოების მტკიცებით, ეს ცვლილებები აუცილებელია იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში ჩვეულებრივი ნორმალური არჩევნები ჩატარდეს. ჩვენი სტუმარი ამ თემასთან დაკავშირებით ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი თამარ გორძაია. Там ძალიან ბევრი ცვლილება. თადოხედი ძალიან დიდი სია ამაზე სასაუბროდ დრონამდულად არ გვეყოფა. ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენი აზრით, რა არის აუცილებელი, რომელიც პირველ რიგში უნდა გახორციელდეს? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემაზე საუბრისათვის. უბრალოდ ვერ გამოვყოფთ, იმიტომ რომ ეს პაკეტი იმიტომ არის დიდი, რომ რომელიმე საკითხის ამოგდება გამოიწვევს იმას, რომ სრულყოფილი გარემო სათანადო არჩევნების ჩატარებისათვის არ იქნება უზრუნველყოფილი. ახლა რა მაქვს ხედულობაში? მთელი პაკეტის მიზანი რამ გააერთიანა ეს ხალხი, ვინც ეს ინიციატივა, ეს წინადადება შეიმუშავა? იმან რომ ამომრჩევლის ინტერესებზე ორიენტირებული ინიციატივა. სრულად ყველა ცვლილება, რაც არის შეთავაზებული, ემსახურება იმას, რომ ამომრჩევლის სურვილი, ამომრჩევლის მიერ საარჩევნო ყუთთან გამოხატული ნება იყოს დაცული. და გარდა ამისა, სანამ ამომრჩეველი მივა ამ საარჩევნო ყუთამდე, მას ჰქონდეს ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. სწორედ ამიტომ არის ეს პაკეტი, რომ ითვალისწინებს როგორც საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს, ისე მაგალითად მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებებს, ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსში და ასე შემდეგ. ანუ მაუწყებლობაზე დაიწყოთ საუბარი, რადგან ტელევიზიაში. კი ბატონო. ესე იგი, ერთ-ერთი მთავარი რაც არის ამ ინიციატივის, ეს არის ის, რომ სავალდებულო ტრანზიტის წესებს ადგენს მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი თვალსაჩინო. ეხლა ეს რას ნიშნავს გეტყვით? ძალიან მარტივად რო ვთქვათ, დღეს საკაბელო ოპერატორები არ არიან ვალდებული თავის, ასე ვთქვათ, მომსახურების პაკეტში ჩასვან ყველა, ვთქვათ, საერთო ლიცენზიის მქონე მაუწყებელი. ეს იწვევს იმას, რომ ვთქვათ, პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში შეიძლება საკაბელო ოპერატორებმა თავის პაკეტიდან ამოიღონ ისეთი არხები, რომლებიც არის ყურებადი მოსახლეობის და მოსახლეობის ინტერესს წარმოადგენს მისი ყურება. მეორე არის შემთხვევა, როდესაც ისეთი ტელეკომპანიები, რომლებსაც მძლავრად მომძლავრებული არიან, საკმაოდ ძლიერი არიან სატელევიზიო ბაზარზე, ისინი თვითნებურად უწყვეტენ საკაბელო ოპერატორებს ხელშეკრულებას და გადადიან სხვა. ნუ პირდაპირ ვთქვათ, უფრო მარტივად ვთქვათ, ერთი პირველი შემთხვევა არის მაესტროს შემთხვევა სიგნალთან დაკავშირებით. ანუ რო თეორიაში რო წავიდეთ და მეორე შემთხვევა არის თქვათ გლობალ ტევესთან დაკავშირებით, რუსთავის და იმედის საზოგადოებრივი მაუწყებლის შემთხვევები. ეხლა რატომ უნდა მოგვარდეს ეს დღეს საქართველოს ბევრს ლაპარაკობ? იქივე მეცხრე არხის პრობლემა, რომელიც მიმართავს მაგალითად სუპერ ტივი, სილქნეთს და ასე შემდეგ და არავინ არ თავს მასკსელში. რატომ არის ამის აუცილებლობა? იმიტომ რომ საარჩევნო არჩევნებში რომ მოქალაქე და საერთოდ ამორჩეველი მივიდეს, მას უნდა კონდეს ინფორმირებული არჩევნის არჩევნის გაკეთების შესაძლებლობა. ასე ამბობენ. ყველა ლაპარაკობს საქართველოში, რომ ჩვენთან მედია არის პოლარიზებული. მინიმუმ სახელმწიფო მის მაინც უნდა უზრუნველყოს, რომ საქართველოს მოსახლეობის 90%-ს, რომელიც მაგალითად უყურებს რუსთავიორს, იმედს და ასე შემდეგ, სამძირითა და არხს, მინიმუმ განსხვავებული პოლარიზებული აზრი მაინც უნდა ჰქონდეს. რასაც ვერ აწესრიგებს დღეს არსებულ კანონებს. ხო, თამარ, რაღაც ბიზნესზე ზეგავლენის მოხდენას ოპერ. ჩემია. ეს ძალიან სერიოზული. სიუჟეტი ჩემია, მინდა ჩავრთავ, მინდა არ ჩავრთავ. ანუ თუ დანაკარგია, მე დავკარგავ ფულს, თუ მოგება, მე მოვიგებ. ასე შემდეგ, ანუ ამაზე ძალიან კარგი შეკითხვაა. ახლა ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს მდგომარეობა? რასთანა გვაქვს საქმე? ეს არის გამოხატვის თავისუფლება და ეს არის არჩევანის თავისუფლება. ანუ აქ ორი კონკურენტი უფლებებია პირობითად რო ვთქვათ და ამ დროს უნდა მოხდეს მათი დაბალანსება და დაბალანსების ვალდებულება აქვს სახელმწიფოს. აქ არ შე მედია არ არის კლასიკური გააგებით ბიზნესი, მაგალითად საბანკო ბიზნესი, რომელსაც ასევე აქვს რა თქმა უნდა რეგულაცია. მედია პირდაპირ კავშირშია გამოხატვის თავისუფლებასთან, რომელიც თითოეული ჩვენთაგან ისუფლება. ამიტომ აქ შეიძლება სავალდებულო წესების დადგენა, რომელმაც ისე არ უნდა დააზაროს მედია ბიზნესს, რომ გაკოტრდეს საერთოდ. არავითარ შემთხვევაში ეს არ გამოიწვევს მედია, ასე ვთქვათ, საკაბელო ოპერატორების თუ ვთქვათ რუსთავიორის ან იმედის გაკოტრებას. ნამდვილად ეს აბსურდია. არა, არ გამოიწვევს. ამიტომ ეს არ გამოიწვევს გაკოტრებას, მაგრამ სამაგიეროდ დაიცავს ამომრჩევლის უფლებას მიიღოს სრულყოფილი ინფორმაცია არსებული გარემოს შესახებ. თუმცა ეს არის ერთი ნაწილი. ამაზე მახსენდება მარეგულირებელი კომისიის განცხადება, რომ მათ აქვთ ორი სიხშირე, მაგრამ გამოკითხვა მაჩვენა, რომ ჩვენ გვინდა გასართობი არხები, თუ გააკეთებ გასართო ფარს, მაშინ არა, ეს არჩევნების დროს არის. ხო, ეს
Ակարիս մետիաստան դակավոշրեպուլ ու նիշնոլովանի ռեգուլացի էվի, մակալիտա դացուլի է ռեգիոնուլի մաղուծգպլեպիս ինտերես էվիր, ոտեսաց մատ իսին իտու գավուշովն են ծինա բուկանասկնելի արջայունովիստրոս ռեգիոնուլ մուշավովնեն ապսոլտորը ծագեպազ է։ Ամիտոմաց չյենի ինիտիատիվայի թվարձնեպս հաղաց սետքոտ բալանս ամգոյլը պերշորիս։ Մեորը պրոբլեմա իխոր, ոտեսաց ծին ես առջունում պերիոչիմ, պասի այն պոլիտիկոր ռեկլամիս, պասի կոլոսալուրը դիզրդեպուտը, խոլա պոլիտիկոր պարտիաս արգոնդ է շեսազլեպլոբարում ծայղով, պասի այն պոլիտիկոր ռեկլամա, իսետ արխեպցր, ումլովից Սակարտովոս իմ տելևիզեպց ռոնից ուպասոս պոլիտիկոր ռեկլամաս գավուշեպ են, բյուջետի դեն ունդա այունազղահորդ են, սա էրթո էրոնուլ մաղուծգովլեպց 40% ռեգիոնուլ էպց 80%, անուրում տելևիզի էպ մաց նախոն սարգեպելն Կարգի, ադմինիստրացիուլ ռեսուրս է գադարը, պասի ունա դահատգինոս բազարվան, մոտ իմագազի շեղթանքտիտը։ Հոմ, մագրամ բազարի շելվա առագոնի ռուլ պասատ գենտեստա, առագոնի ռուլ պասատ առապերի առապերի Երդերտիկ ալազար թուլի սակիտխի առատքմա ունդանա, մե որ է, ծարմում ուտգենելի արով ես ոտես մետ ասուլ ես, ծարմում ուտգենելի արով տկատ պրեզիդենտի, իկնեմ այս Միխել Սակաշուլի, բիձինա իվանի շուլի, ոտարտատի շուլ Հատ արմի վիտ է սախեմցիպո մանքանի ծատգած տա, չատ արո սարջևնո առույց շեխվետրա, տա արգամույի կենոս ես ադմինստրացիու ռեսուրսի, առաղիք մեպա, չու ենք ուղեք անեշ, դիտոն, ադամիան էվ համաս, Շեսամամիսատ իմաս միտում մետ է սարա համոստանդակ ավշիրը միտ պրոբլեմը։ Արվից իր հասեղ մոմ միտրոտեսը սաղուգրով թրու համաս ադամիանը բարաղիք ու համեն պրոբլեմը, մագրամ ես հարիս պրոբլեմը, դա իմ տու սաղուգրով թամաս է, ամիտոմ թլիտրով ուպրո ռեյալիստ ուրիամ սկավսի տեպիս ինիտիատիովիս կանխործի էլ էպա։ Թումցա մեմ մի դա կիտեղ ազի գավուսո իմասրոմ պակետ իտուարեսնեմ սիսետ ինիտիատիոս ուգործարս պարուլի պոլիտիկուրի դղեվանդելի ռելուբա ասետիարում ինաս արջանում պոլիտիկուրի ռեկլամա իծգեպա արջանումիս կամուսխադումիս դղիտան։ Մագրամ ռել ուրա դղես ռոյթեր շեմ խետոտ մագալիթատ արիս ռեկլամը պիսատաս ռոմելիկաց Դա այս արիտուլեպ արձինաս արջևնու ռեկլամատ, այս արիտուլեպ արձ սոցիալուր ռեկլամատը, ամա վետրոս արձ սրուլի գավորգով մստանդակավուշիրովիտ մարդլա ռաստատուս, ռաշի ուղթիան պուսան, ռասախիս ռեկլամաշի պասի այն պոլիտիկուր ռեկլամիս կանտավուս է բիզրոդ է, ես գատորսնեմ ուլում ագրտետ իմ սարչ է ունուծելս պիրվելի ունիսին անրով, թուքոտ պոլիտիկուր պարտեպվի արիխոն շեզղուդուլի ամթավի են թասոտքոտ ինտերեսեպիս լոբիր է բաշի, ռած սավսեպիտ մունեբրիվի է դա արունդ է իծ ոտես պրոբլեմաս։ Գարդամիս այս ինձիատիվ այդ հարիսնեպ ստկոտ հեսետ հաղացասրում, ռոտեստած դղես շեսուլեպ շեսախեմ կանոնշ գիտցերիարով, սախեպց
გასაგები არ წერია, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენი ინიციატივა ითვალისწინებს ყველა სახელმწიფო დაწესებულება, რომელიც იყიდის ტელევიზიაში საერთო დროს, ვალდებულია გახადოს ეს ინფორმაცია საჯარო, ანუ განათავსოს საკუთარ ვებგვერდზე ინფორმაცია. ეხლა არ არის ეს ინფორმაცია საჯარო. არა, მე მინდა გითხრათ, რომ პირადად მე ვაწარმოებდი დავას ქალაქ თბილისის მერის წინააღმდეგ. ეს იყო, ვითხოვდით ტელეკომპანია იმედში 2009 წელს თუ არ ვთქვი გადარიცხული თანხების ოდენობას, მოვიგეთ ეს პროცესი, მაგრამ გადაწყვეტილება აღსრულებულია. Ну, გამომიწვა, წამომიღო გუშინ ჩემ სადარბაზოში აღმოაჩინე დიდი რაოდენობით, ასე შენდება თბილისი, თუ არ ვთქვი ესე ერქვა. ისეთი კარგი ჟურნალია, ბუკლეტიც არ არის, მრავალგვერდიანი. მიმოხანტულია მთელ სადარბაზოში, როგორც ეს ადამიანები შეიტანენ. მე რომლებიც ალბათ შეიძლება ჩავთავოთ ფარულ წინასაარჩევნო რეკლამას. ხო, საინტერესოა, მე როდესაც ვქონდა ჟურნალების გამოცემასთან შეხება, დაახლოებით შემიძლია წარმოვიდგინო რა ჯდება თვითონ ესეთი ჟურნალი. და ეს ყრია უბრალოდ, იმიტომ რომ ნუ ვთქვათ, მე ორი წალი შევიტანე, მინდა უთხრა გიგულავოს, რომ თლას თვილი არ ჩაუვლია მის სულისკვეთებას, ორი წალი ავიღე. მაგრამ დანარჩენს ეთყობა შემეძლებს მაინც და მაინც არ დახარბდნენ და ესე მიმოფანტულია მთელ სადარბაზოში, ნუ ნაგვის ფუნქციას ასრულებს, შეიძლება ესე ითქვას. და სხვა სადარბაზოში არ შევსულა. არ იქნება, ეხლა ინფორმაცია იმის შესახებ რა დაჯდა ეს, ისინი ნუ რახან ჩემ სადარბაზოშია, უნდა ვივარაუდოთ, რომ გვერდზე სადარბაზოებშიც არის, ხო, ხო, ჩემ სადარბაზო არ არის. თუ გამოიხოთ ინფორმაციას, წესით უნდა მოგცეს, რა თქმა უნდა, რა დაჯდა ეს ამ ბუკლეტების გამოცემა ბიუჯეტიდან, თუ დაიხარჯა ეს თანხები. აქ ინიციატივა თვითონ გადაიხდი და ნამდვილად თავის ფულს არ დახარჯავს. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ კიდევ ეს ინიციატივა ითვალისწინებს, ვთქვათ, საოლქო და ცენტრალური საარჩევნო კომისიის სხდომების საჯაროობას არჩევნების პერიოდში. ხა რა გვინდა ამით გავაკეთოთ ის, რომ ინტერნეტში მაინც ლაივში მიმდინარეობდეს ეს სხდომები და ნებისმიერ დაინტერესებულს შეეძლოს პირდაპირ ეთერში უყუროს თუ როგორ მიდის სხდომებზე, ვთქვათ, იგივე საჩივრების განხილვა, იგივე გადაწყვეტილების მიღება, იგივე ოქმების დამტკიცება და ასე შემდეგ. დამათი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს უზრუნველყოფს ამ მომრჩევლის ინტერესების დაცვას, უზრუნველყოფს თვითონ საარჩევნო ინტერესების დაცვას, იმიტომ რაც უფრო გამჭვირვალეა საადმინისტრაციო ადმინისტრაცია, მით უფრო მაღალია მის მიღება. თამარ, ესეთი რამე მინდა კითხო, ძალიან ძალიან კარგია, თუ თქვით, რომ ძალიან ბევრი ინიციატივა. კარგი, მოდი შევაფასოთ 1-დან 100-მდე. რამდენი შანსია, რომ ამ ინიციატივას გაიზიარებს ჩვენი საკანონმდებლო ორგანო? ეს ცოტა მკითხაობას დაემსგავსება. არა, თქვენი მოსაზრება, რატო მკითხაობთ? ჩვენ რომ არ გქონდეს იმედი, რა თქმა უნდა, საერთოდ არ წარმოვიდგენთ. 50-50-ზე მაინც არის ახლა. მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენ სანამ ამ წინადადებას წარვადგენდით, შევხვდით ბატონ პავლე კუბლაშვილს, რომელმაც გვითხრა, როდესაც პრინციპების დონეზე გავაცანით, მან თქვა, რომ ის მხარს დაუჭერდა ბიუროზე ამის გატანას და შემდეგ იურიდიული კომიტეტი ამას განიხილავდა. მან ეს პირობა შეასრულა. ის ასევე დაგვპირდა იმას, რომ ერთი კვირის ვადა უნდა მიგვეცა, რომ გასცნობოდა დეტალურად ამ ინიციატივას და მერე უკვე დავჯდებოდით და პუნქტობრივად გავივლიდით ყველა საკითხს. მე იმედი მაქვს, რომ ერთი კვირის ვადაში ჩვენ საკმიან პარასკევს. პარასკევს. დიახ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, დავალოდოთ პარასკევს. თამარ კორზაია, ჟურნალისტთა ეთიკის ქარტიის საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი, საკანონმდებლო ინიციატივები, რომელმაც წესით საარჩევნო პრობლემები უნდა მოგვიგაროს. ჩვენ კი ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ვისაუბრებთ საქართველოში განათლების ფაზა და სტუდენტურ პროტესტებზე.